annem bir şey ne yazdı? Bir şey böyle yapıyor böyle. Sati iko roçamı vedi da dava gene mankana da erti tutmadı o çiz o teşemde bu vedi da mankana sahuravi gada kada sazda daya sazdevi o da dantre uliya mankana so ramdeni mankana da mankana erti şuydi ruas bu vedi sam sahurşi da mankana da gamodiyordu xma mamis orda sahuri çet samamidam tliyanan da çavcaki mankana da mankana şuada daya sazdevi da там трое манхнебира сам муниципалитетში ეს არის ძირითადად ჩალენჯი ხა ზუგდიდი და ჩხოროწყუში გვაქვს პრობლემები ძირითადად ინფრასტრუქტურული ანუ სახურავები გადახადა იმას რაქვია შენობებს და საბედნიეროდ სერკლი არ არის ასევე ზუგდიჩი რამოდენიმე სკოლაში ჩაშლილი არის სასწავლო პროცესი იქაც სახურავის პრობლემებია გვაქვს აგრეთვე ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები დაზიანდა და სადღაც 20000-მდე აბონენტს არ მიეწოდება ამ ეტაპისთვის ამ დროისთვის ელექტროენერგია ძირითადად ეს არის დაზიანებები არის მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და დღის ბოლომდე ანუ კომისიები მუშაობს ზარალი დაითვლება და მოხდება შესაბამისად ღონისძიების გატარება დაახლოებით დილის 7 საათისთვის დაიწყო ძლიერი ქარი, რომელსაც როგორც ხედავთ აგერ ქალაქის მდებარე ტერიტორიაზე, ბაზრის მდებარე ტერიტორიაზე კეთილ გადახადა 20-სართულიანი კოლხოსი, დაზიანებულია კიდე რამოდენიმე საჯარო სკოლა, სადაც შეწყდა სასწავლო პროცესი. ასევე სოფლებიდან შემოდის ინტენსიურად ინფორმაცია, რომ კერძო სახლები არის მასიურად დაზიანებული. კომისია შექმნილია, ადგილზე გასული არიან ჯგუფები, რომლებიც ითვლიან ზარალს და სავარაუდოდ დღის ბოლოსთვის სავარაუდო ზარალის ოდენობა გვეცოდინება ამ წუთისთვის რთულია ზარალის ოდენობაზე საუბარი. ძალიან რთული მდგომარეობა არის ჩვენს მუნიციპალიტეტში, მასიურად არის სოფლის ნაწილობრივი ახტილი, სახლის სახურავები სოფლის მთლიანად. ფაქტიურად დაახლოებით 100 ოჯახზე მეტია დაზიანებული. ეხლანდელი მდგომარეობით, რაც მე მონაცემები მაქვს, ლესიჭინეს თემს და ქვედა ჩხოროწყუს თემის ნაწილს არ მიეწოდება ელექტროენერგია. ენერგოპროს წარმომადგენლები გეუბნებიან, რომ საღამომდე უკვე აღსდგება ელექტროენერგიის მიწოდება მოსახლეობისთვის.
გარდა ამისა, სოფელ სარაკონში საბავშვო ბაღსახადა თლიანად სახურავი და იქ სასწავლო პროცესი დროებით შეწყვეტილია. ჩვენი ჯგუფები მუშაობენ ადგილზე, სადაც საჭირო არის იქ რომ ლოკალიზება მოხდეს აი ამ პრობლემატიკის აღმოფხვრა, რომელიც სასწრაფოდ გადაჭრას ექვემდებარება დღეს მდგომარეობით.